თქვენ იცით რა განსხვავებაა სტომატოლოგსა და ფსიქოლოგს შორის? არა. პაციენტი პირს რო აღებს, პირველი უყურებს, მეორე კიდე უსმენს. მე კიდე მინდა რომ თქვენ ფსიქოლოგიურად მომიდგეთ და რასაც გეტყვით, კარგად მომისმინოთ. რა გნებავთ, ვისთან ხართ? თქვენთან ვარ პირადად. გარეთ ცხოვრებაზე ხელჩაქნეული ძმაკაცი მელოდება. მე იცი რატო ჩაიქნია ხელი? იმიტომ რომ უყვარს და ამ სიყვარულისგან იმედი აღარა აქვს. შენს პაციენტებს შეიძლება კბილი ტკივათ და ჩემ ძმაკაცს გარეთ გული ტკივა. არა უშავს. შენ პაციენტებს მოევლებათ, ეშველებათ, გაუყუჩებ იმ კბილებს, მაგრამ სიყვარულით მიყენებულ ტკივილს ვერანაირი გამაყუჩებელი ვერ უშველის. გარდა ისევ სიყვარულისა, იცი რა დღეშია? ცხოვრება აღარ უნდა. მოკვდება. და მერე ავდგებით და ყველა ერთად ვინანებთ. რომ შეგვეძლო ადამიანის დახმარება და ვერაფრით ვერ დავეხმარეთ. დაფიქრდე.